tadilat tulebilir. Hayır, ne demek her şey oluyor, her şey oluyor. So that's ESP, English for specific. Ესენი არიან მოფროდი თანამშრომლები ან დეტექტივები არიან. გულია დანებდეს. შეულიობითო ხელიც აიღო რაღაცა სხვა ნივთი ამოიღო და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდა ერუდირებული და ნიჭიერი კადრების მოზიდვა. ამ კუთხით განვიხილავთ სწორედ განათლების კომპონენტს. სწორედ ამიტომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში ფუნქციონირებს ორი სამართლის პროგრამა. ეს არის სამაგისტრო და საბაკალავრო პროგრამა. წელსაც არის ბუნებრივი არის მიღება ამ კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც გაივლიან ამ პროგრამებს, აქვთ დასაქმების რეალური შანსი შინაგან საქმეთა სამინისტროში, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. შევიკრიბეთ პოლიციის აკადემიაში, განვიხილეთ სტუდენტთა მიღება საერთო სამაგისტრო პოლიციის რეგულირების სფეროში. შევქმნენ პოლიციის მოქმედი თანამშრომლები, რომლებმაც გარგვიმარტეს ფაკულტეტთან დაკავშირებული საკითხები, დაისვა მრავალი შეკითხვა სტუდენტთა მხრიდან პოლიციის თანამშრომლებთან მიმართებაში. რა დროსაც მივიღეთ ჩვენ ამ შეკითხვებთან დაკავშირებით სრულად ამოუწურავი პასუხები.